ასევ განათლების საკითხებზე. მოგესალმებით, ჩვენო ძირფასო რადიოსმენელებო ჟურნალისტი ნინო დათოკიშვილი. დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი მაია კობახიძე და ამავე ორგანიზაციის იურისტი, იურიდიული დეპარტამენტის უფროსი უჩა ბაკურაძე. შესაბამისად, მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემა ალბათ დაინტერესებთ პედაგოგებს, მეცნიერებს, რადგან ეს სწორედ მათ უფლებებს და ასევე პრობლემებს და მათი გადაჭრის გზებს დაეთმობა. ასევე აუცილებლად ვისაუბრებთ ამ ორგანიზაციის საქმიანობაზე და რა თქმა უნდა, მეგობრებო, თქვენ შეგვიძლია დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონებზე 240-91-92 ან 240-92-92 დაუსვათ შეკითხვები ჩვენ სტუმრებს ან გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები და სურვილები. ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის სიკარგე ცოდნისა და სწავლა განათლებისა. ჩვენ იგი მოგწონს, როგორც იმის თანამორთულობა, იმის თანასამკაობი, უდომლისოდაც ადამიან შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დალიოს. იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძე. მოგესალმებით, ამჯერად ჩვენ სპეციალისტებთან ერთად და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მოგზაურობისთვის. აი, მე მინდა მაინც ხალბატონ მაია თავიდან კითხო თვითონ ამ პროფკავშირის არაჩვეულებრივი საინტერესო და მშვენიერი ხალბატონი პრეზიდენტი მისი არის ჩვენი სტუმარი დღეს, მეგობრებო, როგორც მოგახსენეთ და ისტორიაც რო გვიამბოთ ხალბატონ მაია, თავიდან შევახსენოთ რამდენიმე სიტყვით, მაინც ყოველ შემთხვევაში მოკლედ მაინც ჩემს მსმენელებს. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და აი ამ თემებით დაინტერესებისათვის. პირველ რიგში მინდა მაინც აღნიშნო საზოგადოებრივი მაუწყებლის ძალიან გააქტიურება საგანმანათლებლო სისტემაში არსებული პრობლემების მიმართ. ეს მისასალმებელია, ვინაიდან არსებულ რეალურ მდგომარეობასთან დაკავშირებით ფართო საზოგადოების ჩართულობა, ინტენსიური მსჯელობა აქტუალურ საკითხებს, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს საგანმანათლებლო სისტემაში მნიშვნელოვანი ცვლილებების განხორციელებას. რაც შეეხება პროფკავშირის როლსა და მნიშვნელობას, ეს კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია უფლებების დაცვის მიმართულებით, რაც პირდაპირ აისახება განათლების ხარისხზე. დაცული მასწავლებელი მეტად ორიენტირებული არის პროფესიულ განვითარებაზე. რაც შეეხება ჩვენს ორგანიზაციას, პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირი არის სამართალმემკვიდრე 1905 წელს დაარსებული პედაგოგთა გაერთიანების, მაშინ შეიქმნა საზოგადოებრივი გაერთიანება, როდესაც საქართველო იყო დამოუკიდებელი. ბუნებრივია, დიდხანს ვერ იარსება და საქართველოს ანექსიის შემდეგ პროფკავშირებმა შეწყვიტა თავის ფუნქციონირება. 1921 წელს, თუმცა პროფკავშირის ისტორია პირდაპირ დამოკიდებული არის ქვეყნის პოლიტიკურ რყევებზე. მერე უკვე ჩამოყალიბდა საბჭოური პროფკავშირები, საბჭოური მენტალიტეტი ჯერ კიდევ გვხვდება ძალიან ძიმედ წინ საქმიანობის წარმართვის დროს და არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. მაგრამ განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ის, რომ როგორც კი 2009 წელს პროფკავშირმა სცადა გამოსულიყო ხელისუფლების ჩრდილიდან, სწორედ მაშინ დაიწყო პროფკავშირების დევნა ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ძიმე ზეწოლა გამოვიარეთ და დღეს უკვე ყველა პირობა გვაქვს შექმნილი იმისათვის, რომ შევქმნათ რეალურად დასავლური ღირებულებების მქონე ძლიერი დასაქმებულთა გაერთიანება. ჩვენი საქმიანობა, მე მგონი, აი გამოსვლის შემდეგ უფრო მეტი ნდობა მოიპოვეთ თქვენ ეგვე პედაგოგების, მეცნიერებისა, ვიდრე სანამ ხელისუფლების ასე ვთქვათ ფრთის ქვეშ ვიყავით, ხომ? საკმაოდ რთული პროცესები გამოვიარეთ. ანუ ეს იყო ის, რომ დასაქმებულებს ეკრძალებოდათ პროფკავშირში გაწევრიანება, პროფკავშირის ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, რეპრესირებულია ორგანიზაცია და მხოლოდ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც მოიხსნა ზეწოლა, ჩვენ დავიწყეთ ორგანიზაციის აღდგენას, არეაბილიტაციო სამუშაო
მოსახლეობები, მასშტაბლებლები იმ პერიოდში გვევლინებოდნენ ყველაზე დაჩაგრულ კატეგორიად, ხოლო რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე, როდესაც დავარწმუნეთ პროფკავშირის მნიშვნელობაში, რა თქმა უნდა, ნდობა გამოგვიცხადეს და დღეს ორგანიზაციაში 40,000-ზე მეტი წევრი ყავს. გაწევრიანების პროცესში ჩვენ კაცრა წინააღმდეგი ვართ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით. ჩვენ გაწევრიანებას ვახორციელებთ მხოლოდ და მხოლოდ ნებაყოფლობითობის პრინციპის მკაცრი დაცვით. ნდობა გამოგვიცხადეს დასაქმებულებმა და ეს პროცესი გრძელდება. ისევ ძალიან ცოცხალი ბუნებრივი პროცესია. ხა, რაც შეეხება ჩვენი ორგანიზაციის საერთაშორისო ორგანიზაციების წევრია, ხო, რამდენი? პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირი არის განათლების ინტერნაციონალის მსოფლიოს საგანმანათლებლო სისტემაში დასაქმებულთა საერთაშორისო ორგანიზაციის და განათლების ევროპული კომიტეტის, ევროპის პროფკავშირების განათლების კომიტეტის წევრი ორგანიზაცია. მე პირადად განათლების ევროპული კომიტეტის კოლეგიური ორგანოს საბჭოს არჩეული წევრი ვარ. ახალხანს იყო ბრუსელში, თუ აწდები დაიმართა. ახალხანს იყო კიდევ მორიგი კომიტეტის ხდომა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მივიღეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს საგანმანათლებლო სისტემაში დასაქმებულებს წარმომადგენლობა ყავს არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, ჩვენი ორგანიზაციის სახით, არამედ საზღვრებს გარეთ და აქტუალურ საკითხებს ვიხილავთ საერთაშორისო დონეზეც. ახლა ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ძირითადი ამოცანები არის დასაქმებულთა შრომითი, სოციალურ-ეკონომიკური, სამართლებრივი და პროფესიული უფლებებისა და ინტერესების დაცვა და თქვენის ნებართვით, სწორედ აი ამ მიმართულებების მიხედვით შეგვიძლია ვისაუბროთ დღეს არსებულ რეალურ ვითარებაზე. რა არის აქტუალური საკითხები, რა არის ჩვენს წინაშე? რა თქმა უნდა, უბრალოდ მე რადიო მსმენელებს შევახსენებ მანამდე ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. მეგობრებო, შეგიძლიათ ამ ტელეფონებზე დაგვირეკოთ და დაგვისვათ შეკითხვები, განსაკუთრებით დაჩაგრულ პედაგოგებს ვეხმიანებით, თუ კი არიან ასეთები, მათ შეუძლიათ კონსულტაციაც კი მიიღონ ჩვენი პირდაპირ ეთერიდან, თუ როგორ მოიქცნენ, რადგან დღეს ჩვენი სტუმარი, როგორც მოგახსენეთ, ასევე არის ამ ორგანიზაციის იურისტი, ბატონი უჩა ბაკურაძე. ქალბატონო, აი მოდით ასე ვთქვათ მაშინ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი ორგანიზაცია ასრულებს თავის დანიშნულებას საგანმანათლებლო სისტემაში? ჩვენ ვისაუბრეთ რაღაცა მოკლე ისტორია პრობლემებზეც, რამდენიმე სიტყვა თქვით ხომ რაც იყო, მაგრამ აი დღეს საჯარო სკოლებში დასაქმებულთა უფლებების დაცვის საქმეში, აი ასრულებს თუ არა თავის, ვთქვათ, იგივე ვალდებულება, არ მინდა რომ ვთქვა, მაგრამ ალბათ თქვენ მაინც იმდენად პასუხისგებლობით ეკიდება, ეხა მე ვიცი ეს ორგანიზაცია და ცდილობს რაღაც ითანამშრომლობს სახელმწიფოსთანაც, იმიტომ რომ ერთობლივად დავძლიოთ ეს პროგრამები და არაერთი ძალიან საინტერესო რეკომენდაცია და თქვენგან, ვთქვათ, სხვადასხვა სახის, ვთქვათ, კანონპროექტიც კი, ინიციატივაც კი მიდის ხოლმე სახელმწიფოს მიმართ და აი მაინტერესებს რო თქვენას ფიქრობთ დღეს, მაინც არ ხართ ალბათ დაყოფილი ბოლომდე. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ჩვენი მუშაობის შედეგები უნდა აღიარონ თავად დასაქმებულებმა და ჩვენი ანალიზის შედეგად არ უნდა იყოს უფლებადარღვევის ფაქტები, რომ ვთქვათ, სრულყოფილად შევასრულეთ ჩვენზე დაკისრებული ვალდებულებები. მე დავიწყებ იმით, რომ სულ რამდენიმე წლის წინ განსაკუთრებით სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა პედაგოგთა შრომითი უფლებების დაცვის საკითხი. საზოგადოებისათვის ცნობილია როგორი სერიოზული ზეწოლა მიმდინარეობდა პედაგოგებზე პოლიტიკური და სხვადასხვა ნიშნით. იყო უამრავი უკანონო გათავისუფლების ფაქტები, რისი საფუძველიც ძირითადად იყო მოკლევადიანი შრომითი ხელშეკრულებები და ამის უფლებას დამსაქმებლებს აძლევდა მაშინდელი მოქმედი შრომის კოდექსი. თუმცა შემდეგ უკვე 2013 წელს შრომის კოდექსში განხორციელებული ცვლილებების შედეგად მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. ჩვენ მაინც აღმოვაჩინეთ უამრავი დარღვევის ფაქტები, პედაგოგებთან კვლავ გრძელდებოდა ის მავნე ტენდენცია. იცით რა, აი ხომ მეც ის მომდოდა 2005 წლიდან მიმყავს ეს გადაცემა ეთერში.
და ფაქტიურად მე მგონი რა ვიცი მუდმივად აქვს პედაგოგებს რაღაც პრობლემები არ ხდება ისე რომ აღმოიფხრო თქვა და შემდეგ რაღაც დღეს უკეთესი მდგომარეობა ნაწილობრივ ალბათ არის მაგრამ პრობლემა ბევრია და ჩვენ ახლა მსმენელი დაგვიკავშირდა კალათონმა ემოდით ჩავრთოთ ეთერში და შემდეგ განაგდოთ საუბარი მოგესალმებით გამარჯობა თქვენ ეთერში ხართ გაიტე შესამწუხაროდ დიახ კარგით მაშინ დავამატებდი იმას რომ 2014 წელს გქონდა მოკლევადიანი შრომითი კონტრაქტების საფუძველზე უკანონო გათავისუფლების ფაქტები მაგალითად გორში თელავში 2014-ში გორში თელავში ვანში ჩვენ მივმართეთ სასამართლოს და აღდგენილი იქნა ეს მასწავლებლები სკოლებში თუმცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის იყო რომ ეს იყო პრეცედენტული ხასიათის სასამართლო პროცესები, ვინაიდან 2014-ში უკვე პირველი შემთხვევა იყო, როდესაც სასამართლომ დაადასტურა მასწავლებელთან არ უნდა გაფორმდეს ერთწლიანი შრომითი ხელშეკრულება მოქმედი ორგანული კანონის შრომის კოდექსის მოთხოვნების შესაბამისად და მით უმეტეს ამ ხელშეკრულების ვადის ამოწურვის საფუძველზე პედაგოგთა გათავისუფლება არის კანონ დარღვევა. დარღვევა, დიახ. ერთი წუთი წმენილი ყავს, ბოლოს ისევ არ გაითიშოს და მოგესალმებით. გამარჯობა. მე ნაძალაძის რაიონის ერთ-ერთი ბაღის აღმზრდელი ვარ. მინდა ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო ქალბატონი მაიას მიმართ, ის ძალიან და ძალიან კოლექტივის მიმართ ძალიან გძობთ მის მხარდაჭერას. ის ზრუნავს ჩვენს განვითარებას. ძალიან გვეხარია, დიახ, რომ გვირეკავთ გვისმენთ. ეს ყველაფერი მაყოფილებართ რომ აი ჩვენს განათლებაზე ზრუნავს, მაგრამ აი ჩვენ უფლებებსაც იცავს და მოლოდინებიც გვაქვს რაღაც და იმედია გააგრძელებს ესე ჩვენი უფლებების დაცვას და აი ეს რაც დიდი პრობლემაა ბაგაბაღებში რომ არის ჯგუფებში უამრავი ბავშვები, მოწესრიგებადი გახდება. ხელფასებსაც ალბათ იმედია რომ ხელფასები იზრუნებს და ნუ ძალიან კმაყოფილი ვარ ქალბატონი მაიასთან და უკეთესი ძლიერი ორგანიზაცია გვინდა იყოს და ხარში გვედგას ჩვენ და არ შემეძლო რომ არ ჩემი და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ გძნობთ ქალბატონი მაიას ძალას არიშურებს ნამდვილად ენერგიას იმისთვის რომ ხარში დაუდგეს ყველა პედაგოგს ვისაც რაღაც პრობლემა აქვს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მადლიერ წევრს, მსმენელს, მადლობა. ეს ჩვენ უფრო მეტად გვიმაღლებს პასუხისმგებლობას მით უმეტეს იმ პირობებში რომ ამოქმედდა სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ საქართველოს კანონი და უამრავი ვალდებულებები დაეკისრა ხელისუფლების სხვადასხვა სტრუქტურებს, სამინისტროებს, მათ შორის საქართველოს მთავრობას, მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მუშაობა ნორმატიული აქტების შემუშავებისათვის. მე ვფიქრობ, რომ თუ კი საჯარო სკოლის პედაგოგებთან მიმართებაში მოხერხდა ის, რომ დღეს არის გამართული საკანონმდებლო ბაზა, რომელიც იცავს საჯარო სკოლის მასწავლებლებს, ბაღებთან მუშაობა, ბაღების პრობლემებთან დაკავშირებით იწყება, პირველ ნაბიჯებს უდგამთ და ძალიან დიდი მუშაობა და სირთულეები გველოდება წინ. ამ ეტაპზე ჩვენ საბავშვო ბაღების აღზრდელებისათვის ვზრუნავთ პროფესიული განვითარების მიმართულებით, ვატარებთ ტრენინგ სემინარებს, ვეხმარებით ამ კუთხით, ვინაიდან სავალდებულო გახდება მათი კომპეტენციების გამოცდის მეშვეობით დადასტურება, მაგრამ ვფიქრობთ, რომ მათი შრომითი და სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებისათვის მნიშვნელოვანი ღონისძიებები გველოდება წინ. რაც შეეხება საჯარო სკოლის პედაგოგებს, არ შემიძლია არ აღნიშნო რომ ის რომ დღეს მათ აქვთ შედარებით უფრო ბევრად უფრო მშვიდი სამუშაო გარემო, ეს მხოლოდ პროფკავშირის დამსახურება არ არის, რადიკალურად შეიცვალა სახელმწიფოსა და კერძოდ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დამოკიდებულება მასწავლებლების მიმართ, უამრავი შეხვედრა შეგვიძლია განვიხილოთ და საეთეროდ რომ ნამდვილად არ გვეყოფა, არ გვეყოფა ნამდვილად ძალიან საინტერესო შეხვედრები იმასთან დაკავშირებით რომ უმეტეს შემთხვევაში განათლების სამინისტროსა და ჩვენი ინტერესების თანხვედრა არის პედაგოგთა უფლებებთან დაკავშირებით. რაც შეეხება
ინდივიდუალურ შრომით ხელშეკრულებებს კიდევ აღმოვაჩინეთ ხარვეზები, როგორც სკოლის შინაგანაც წესებში ასევე, მაგრამ სკოლა არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი და სკოლა აფორმებს მასწავლებელთან შრომით ხელშეკრულებას. განათლების სამინისტროს მხარდაჭერითა და დახმარებით ჩვენ ძალიან ბევრი დისკრიმინაციული მუხლი გამოვასწორეთ შრომით ხელშეკრულებებში, თუმცა ჯერ კიდევ არის ბევრი სამუშაო იმისათვის, რომ გამართული იყოს შრომითი კონტრაქტები. აი ჩვენს იურისტსაც რომ დავუთმოთ სიტყვა, ჩვენ სტუმარს ბატონ უჩას, ალბათ თქვენაც ერთი მსმენელი კიდევ ყავს და შენ მაგუთ მეუბნებიან, მოგესალმებით, გისმენთ ეთერში ხართ, გისმენთ, მოგესალმებით, გამარჯობა პატივისცემით, ხალბატონო ნინო, თქვენ და თქვენ სტუმრეს დიდი მადლობა. ერთი ასეთი შეკითხვა გვაქვს, აი სპეცმასწავლებელი და ტიფლო პედაგოგი, რატომ არ უნდა იყოს პედაგოგის რანგში, რატომ არ არის პედაგოგი? აი საჭიროა რომ ამაზე იფიქროს პროფკავშირმაც და თუ შეიძლება მიპასუხოს თქვენმა იურისტმა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობთ. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს, მადლობა თქვენ მოწვევისთვის გადაცემაში. ანუ რაც შეკითხვა შეეხება, ეს არის რეგულირებული ზოგადი გარანტიების შესახებ კანონის მიხედვით. ანუ პედაგოგი ამ კანონის მიხედვით არის ის მასწავლებელი, ვინც ასწავლის ერთ საგანს მაინც, რაც გათვალისწინებული არის ეროვნული სასწავლო გეგმით. სასწავლო გეგმით, დიახ. რაც შეეხება სპეცმასწავლებელს, ის აბსოლუტურად სხვა ფუნქციებს ასრულებს და ამ მიმდინარე ეტაპზე დარეგულირებულია იმგვარად, რომ სპეცმასწავლებელი არ ითვლება პედაგოგად, რაც განსაზღვრული არის ზოგადი განათლების შესახებ კანონის მიხედვით. თუმცა ამაზე რა თქმა უნდა შესაძლებელი არის მუშაობა, საინტერესო შეკითხვა არის, საინტერესო ინიციატივაც არის, მე მგონი, და ნამდვილად არის სამკუთხედი. რამდენად ხშირად მოგმართავენ პედაგოგები თქვათ სამსახურიდან გათავისუფლების საკითხით, ან მხოლოდ გათავისუფლებაზე აქ ლაპარაკი, თუ შევიწროვებასა და თქვათ რაღაცა არაკორექტულ ქცევას ვაზე მათ მიმართ. გახსენებთ, ანუ ქალბატონმა მაია ზოგადად ისო ზოგადად ისაუბრა, დიახ, და ამიტომ მინდოდა განმერწო ეს თემა. მსახურება ჩვენი ორგანიზაცია თავის წევრებს, ამ შემთხვევაში მე ვისაუბრებ რასაკეთებს კონკრეტულად იურიდიული დეპარტამენტი, რაც თავისთავად პასუხიც იქნება თქვენ ამჟამინდელ შეკითხვაზე. რა თქმა უნდა, ჩვენს ორგანიზაციას მომართავს უამრავი პედაგოგი, ჩვენ მათ ვეხმარებით ყველა კუთხით აბსოლუტურად. მაგალითად, პირველ რიგში გამოყოფს სასამართლო პროცესებს, როდესაც ხდება ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება, უნდა აღნიშნო აუცილებლად ის, რომ წინა წლებთან შედარებით მასწავლებლების უფლებები ბევრად არის დაცული საკანონმდებლო. ანუ ეს იგრძნობა. კი, მაგალითად, წინა ხელისუფლების პერიოდში დაახლოებით 10,000-მდე მასწავლებელი იქნა სამსახურიდან გათავისუფლებული ყოველგვარი საფუძვლის გარეშე. ანუ შრომის კოდექსის რედაქცია იყო იმდაგვარი, მეტა მოხლის პირველი პუნქტის დეკვე პუნქტი, რომ ოფიციალურად შეიძლება და ადამიანის უსაფუძვლოდ გათავისუფლება. ამჟამად 2013 წლის ცვლილებებით ეს ვითარება შეიცვალა. შრომის კოდექსით უკვე დაუშვებელი არის ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლება საფუძვლის გარეშე. რა თქმა უნდა, შესაძლებელია არსებობდეს გარკვეული საფუძველი და გათავისუფლებას კანონიერი იყოს, მაგალითად თუ კი პირი თავის ვალდებულებას არ ასრულებს, მაგრამ დამსაქმებელი ვალდებულია, რომ დაასაბუთოს სამსაფუძვლის რეალურობა. ამან თავისთავად გამოიწვია ის, რომ შენცი და ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება უკანონოდ. რა თქმა უნდა, გათავისუფლებები ყოველთვის იყო, არის და მომავალში იქნება, და ამის გამო არის სწორედ საჭიროება პროფკავშირის არსებობის. ჩვენ მოგმართავს უამრავი პედაგოგი დახმარების თხოვნით და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მომსახურება არის აბსოლუტურად უფასო, საადვოკატო მომსახურება ყველა ინსტანციაში და სამი ინსტანცია არის საქართველოში. იმასაც გეტყვით, რომ ამ საქმეების აბსოლუტური უმრავლესობა თავდება ხოლმე წარმატებით, გამარჯვებით, ანუ პედაგოგის სამსახურში აღდგენით და იძულებითი განათლების დაკისრებით სკოლისათვის, და ჯამში ბოლო წლების განმავლობაში 10,000-ობით ლარი იქნა დაკისრებული სკოლისთვის პედაგოგების სასარგებლოდ გადასახდელად. ანუ ეს არის იძულებითი განათლება. გარდა ამისა, ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ უამრავ განცხადებას და პირველ რიგში მინდა გამოვყო მედიაცია. ანუ ჩვენ აი რა სახის განცხადებებია ხოლმე მაინც უფრო? ანუ განცხადება არის სხვადასხვა სახის, სხვადასხვა სახის, მაგრამ პრობლემა იქნება ანაზღაურებას თავშოთ, ანაზღაურება არ მოხდა სწორად, გამოანგარიშება, ხო? და 128 ბრძანების ხდება მიხედვით ანაზღაურების გამოანგარიშება. აგრეთვე შეიძლება შეგულება არ მიეცეს პედაგოგს ამ კუთხით ჩავერევით ხოლმე და თუ კანონით ეკუთვნის ეს თანხა, მივაცემიერთ ხოლმე სკოლისთვის. ანუ უამრავი პრობლემა არის. მათ შორის მაგალითად გამოვყოფთ, როდესაც პედაგოგი მოგმართავს, რომ მას ის არის დაკავწლა შევიწროების ობიექტი დირექტორის ხ
მხრიდან და ემუქრება გათავისუფლება. ძალიან ხშირად ჩვენ მედიაციის საშუალებით ვაბარებთ ხოლმე ამ სიტუაციას, მივდივართ ხოლმე სკოლაში, ხვდებით როგორც დირექტორს, აგრეთვე რა თქმა უნდა თავისთავად პედაგოგს და ძალიან ბევრი მასწავლებელი აღდგარა ხოლმე ასე სამსახურში. ჩვენ ასეთ ინფორმაციას ვერ ვაქვეყნებთ ხოლმე საჯაროდ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო. განსხვავებით მაგალითად მოგებული სასამართლო პროცესებისა, რომელსაც Facebook-სა და Twitter-ზე ოფიციალურ გვერდზე მაგალითად გავიხსენებდი, ბოლო შემთხვევას ასეთი მედიაციის ნათელი მაგალითია, სოფელი კასრისწყალი არსებობს ასეთი ახმეტის მუნიციპალიტეტის ეკუთვნის, სადაც დირექტორმა გაათავისუფლა სამი პედაგოგი ერთ დღეს. ჩვენ შევხვდით რამოდენიმეჯერ როგორც პედაგოგებს, აგრეთვე სკოლის დირექტორს. იმისათვის, რომ კანონით დადგენილი ხანდაზმულობის ვადები არ გასულიყო, ჩვენ სასამართლოს მაინც მივმართეთ, შევიტანეთ სარჩელი, მაგრამ პარალელურად ხსენდებოდა მედიაცია. დირექტორი წამოვიდა მოლაპარაკებებზე და ჩვენ აღვადგინეთ, ანუ უბრალოდ დირექტორმა მოაწერა შეთანხმება ხელი, რომ თუ ეს მასწავლებლები გამოთქვამდნენ სერვერს და გამომივიდოდნენ უბრალოდ სკოლაში, ისინი შეუდგებოდნენ ჩვეულებრივად მუშაობას. ხო, ისეთ ეს ძალიან ესეთი პირველი პრეცედენტი იყო, როდესაც სამხრივი შეთანხმება გავაფორმეთ პროფკავშირს დირექტორსა და პედაგოგებს შორის და გავწერეთ ვალდებულებები სამივე მხარესი, ბოდიში უჩა ჩაგერთვე საუბარში, ვალდებულებები და რაც მთავარია, დირექტორი წავიდა მაქსიმალურ დათმობებზე მოლაპარაკებების შემდეგ და მხოლოდ ერთადერთმა პედაგოგმა გამოთქვა სურვილი აღდგარიყო სამსახურში, რომელიც აღდგენილი იქნა ახალი სასწავლო წლის დასაწყისში. ახლა ბუნებრივია, ეს კარგი გზა იყო, ვინაიდან სასამართლოები 2-3-4 უფრო მეტი წელიც გაგრძელებულა, ამ შემთხვევაში დაჩქარებული წესით აღვადგინეთ პედაგოგის უფლებები და დირექტორის გადაწყვეტილებაც იყო მაქსიმალურად დემოკრატიული. დანარჩენმა ორმა არ მოისურვა. კი ბატონო, აი ეს თუ ხერხული არ არის, მინდა კითხო, ძირითადად რა არის ხოლმე მიზეზი ვთქვათ, აი ხო გაგვთ რაღაც საუბარი პედაგოგებთან და რა არის ხოლმე მიზეზი დირექტორი ვთქვათ, როგორ რა არგუმენტები მოყავს მას იმისთვის, რომ პედაგოგს უშვებს. იმიტომ რომ ჩვენთან მაინც არ არის სამწუხაროდ ეს შეცვლილი სიტუაცია იმხრივ, რომ პირადი ანტიპათიების და სიმპათიების ვთქვათ დონეზე წყდება ხოლმე ხანდახან აი ეს რაღაცებიც და თუ კი დირექტორი არის მოწინააღმდეგე პედაგოგისა, ვთქვათ არ მოწონს ესე მარტივად, რომ ვთქვათ მას ასევე აყვებიან ხოლმე თავისი დანარჩენი ვთქვათ იგივე ეს ადმინისტრაციის წარმომადგენლები და ეს პედაგოგი ბოლო-ბოლოს ძალიან ცუც სიტუაციაში ვარდება და იძულებულია წავიდეს სკოლიდან გაუშვებ. აი რა და ამის გარდა არის თუ რა შემთხვევები, როდესაც სრულიად სამართლიანად უშვებენ პედაგოგს და კონდია თუ არა ასეთი შემთხვევა, როდესაც აი არ ხდება აღდგენა, იმიტომ რომ ნუ არგუმენტირებულად ან წაგიგეთ პროცესი ასე ვთქვა. დიახ, ანუ სანამ ამაზე პროცესის წაგების შემთხვევა არ გვაქვს. არ გვაქვს. მოგებული პროცესი ბევრია საკმაოდ. ანუ ხანდახან არის რომ უსამართლოდ უშვებენ, მაგრამ ხანდახან რაღაცა არგუმენტები არსებობს. არის შემთხვევები, როდესაც პედკოლექტივსა და დირექტორ შორის არის დაპირისპირებები. ძალიან რთული საკითხებია ხოლმე, იმიტომ რომ ძირითადად ეს არის ზოგჯერ დირექტორის მხრიდან პიროვნული ანგარიშწორების ფაქტი გვაქვს, ზოგჯერ მასწავლებლების მხრიდან არის ის, რომ არ ექვემდებარებიან დირექტორის მოთხოვნებს. ხო, ანუ ასეთი შეიძლება ხმებლობის მომავლის ძალიან ბევრი შემთხვევაა, ძალიან გაჩვენებელი ხო, ახლა მოგესალმებით. ეთერში ვართ? დიახ, დიახ, ეთერში ხართ, მოგესალმებით. მოგესალმებით გურიიდან ჯვალდურდინიძე. გამარჯობა. მე ვცხოვრობ ლანჩხუთის რაიონში, სოფელ ამაში. დიახ. დამთავრებული მაქვს თეატრალური ინსტიტუტი, დაცინები და პედაგოგიური ინსტიტუტი და წლების მანძილზე რადგანაც ბავშვებთან მუშაობდი, მერე კულტურაში. ჩვენი სოფლის სკოლის დირექტორმა გოჩა ევრალიზე გაზეთში გამოაცხადა, რომ იწევდა ხელოვნების მასწავლებლად და იმედი იქ საბუთები მივიტანე და დავიწყე მუშობა კვირაში 1 საათი გონდა მეათე კლასელებთან. მერე ვერცხელ ფასი მომცა და ვერც გამაფორმა და მერე 100 ლარი წამომიგდო და საჩილად შეურაცხყოფილად ვიგზენი თავი და არა და ბავშვებს ხოაროდა ჩემი პედაგოგობა ის საინტერესო რამეებზე, ხელოვნებაზე, კულტურაზე, სამეგობრო და ეს რო გამახსენდება საშილას შეურაცხყოფილს მოვთავს ხეთვა და გლოცოთ кайხარი. დიდი მადლობა ზარისთვის ჩვენ მსმენელმა, საკუთარი გაგვიზიარა საკუთარი თქვათ ტკივილი და კიდევ ერთი მსმენელია გავუტონა, მოგესალმებით. გაბარჯობა. გაბარჯობა. შეიძლება
შეიძლება? Რა თქმა უნდა, გისმენთ ალბათ. ინტერნეტ სამართლიანია დირექცია თხოვობს გამოცხადებაზე ორმაგ ფიქსირებას, ანუ ელექტრონულსა და ხელით მოწერას. ეს კონ ფორმალიზმია. თუ კი ელექტრონულად ვაფიქსირებ, რომ მე მოვედი სამსახურში, ვატარებ გაკვეთილს, რა ქვია, წერ ნიშანს, მოდივარ, მივდივარ და ამ იმის გულისთვის რომ ხელი არ მოვაწერეთ, მე ჩავთვალე საჭიროს, რომ არ იყოს საჭირო ხელმოწერა რახან არის ელექტრონული. ახლა მე ვიღებ საყვედურს იმის გამო, რომ არ არის ხელი მოწერილი. რამდენად სამართლიანი. დიდი მადლობა ზარისთვის და შეკითხვისთვის. ჩვენ ახლა საუბრობდით იურიდიული დეპარტამენტის ვალდებულებებზე და უჩარშეხებია მთავარ საკითხს. როდესაც მიმდინარეობს საკანონმდებლო და კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების ცვლილებების პროცესი, ჩვენ ვართ ამ პროცესში ჩართული. ვართ ჩართული და იურიდიული დეპარტამენტი ატარებს აი ამ პროექტების ძალიან მნიშვნელოვან იურიდიულ ექსპერტიზას. მხოლოდ აი ამ შესწავლის საფუძველზე ვაყენებთ ჩვენს წინადადებებს, შენიშვნებსა და სხვადასხვა ტიპის რეკომენდაციებს. რა შეეხება მსმენელის ჩართვას, პირველი რო სამწუხაროა ლანჩხუთის პედაგოგის, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის პედაგოგის შემთხვევა არ ვიცით რომელ წელს მოხდა, ვინაიდან 2013 წლიდან ლანჩხუთის რაიონული ორგანიზაცია აღდგენილია და ჩვენ ლანჩხუთში გვყავს ძალიან კარგი წარმომადგენელი, ლანჩხუთის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ლიდერი ქალბატონი ლელა, რომელიც ძალიან ყურად ღებიანი ადამიანია და თუ მას მიმართავდა პედაგოგი აუცილებლად რეაგირებას მოვახდენდით. ჩავერთვებოდით ცენტრალური აპარატითაც ძალები. ლაპარაკი არის ანაზღაურების, მე მგონი დაბალანაზღაურებაზეა შეფასება. ეხა ანაზღაურების თემასაც მინდა შევეხო, მაგრამ ქალბატონო ნინო, ერთი არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობაზე იყო საუბარი და თანამშრომლობის რამდენიმე ეტაპს შევეხე. დღეს საგანმანათლებლო სისტემაში დასაქმებულია მებულთა უფლებების დაცვის მყარი გარანტია არის მიმდინარე წლის მარტის თვეში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ჩვენს ორგანიზაციას შორის გაფორმებული დარგობრივი შეთანხმება. დარგობრივი შეთანხმება ითვალისწინებს თანამშრომლობის ვალდებულებებს ორმხრივად, პროფკავშირსა და სამინისტროს შორის და ასევე დარგობრივი შეთანხმება სწორედ უქმნის დასაქმებულებს ხელსაყრელ პირობებს იმისათვის, რომ პროფკავშირმა წარმომადგენლობითობის ფორმატში განეხილოს განათლების სამინისტროში ყველა აქტუალური საკითხი და ყველა პრობლემა. ჩვენ ასევე უნდა აღნიშნოთ ის, რომ ჩვენი ორგანიზაცია ჩართული იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტის შემუშავების პროცესში, რომელიც არის მასწავლებელთა დისციპლინური წარმოების წესის შესახებ ბრძანება. თავად უჩა იყო ამ კომისიის წევრი და მიუხედავად იმისა, რომ ადგილზევე კომისიაზე წარდგენილი იქნა ჩვენი შენიშვნები და გათვალისწინებული კომისიის წევრების მხრიდან, ამ ბრძანების ამოქმედების შემდეგ კვლავ აღმოვაჩინეთ გარკვეული ჩვენთვის მიუღებელი ნორმები ბრძანების. მიუმართეთ განათლების სამინისტროს, შედგა რამდენიმე შეხვედრა სამინისტროს წარმომადგენლებთან და აი მიმდინარე წლის თებერვალში უმნიშვნელოვანესი ცვლილებები ჩვენი მოთხოვნების საფუძველზე განხორციელდა სწორედ მასწავლებელთა დისციპლინური წარმოების წესის შესახებ ბრძანებაში. ბრძანება ამ შემთხვევაში არის გამართული, ის იცავს მასწავლებლის უფლებებს და უზღუდავს დირექტორს ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება პედაგოგთა პედაგოგის დისციპლინური დევნის თაობაზე, მაგრამ საკითხი ახლა დგას სხვაგვარად. როგორია მასწავლებლების ცნობიერება, ანუ რამდენად ათვიცნობიერებს მასწავლებლის დისციპლინური კომიტეტი რამდენად ათვიცნობიერებს თავის უფლებებს და ვალდებულებებს, იმიტომ რომ გვაქვს აქაც უამრავი დარღვევის ფაქტები. როდესაც დისციპლინურმა კომიტეტმა შეასრულა დამსაქმებლის დირექტორის მოთხოვნა, დირექტორის ინტერესების გამტარებლად გადაიქცა და ასეთ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწია მასწავლებლის დაცვა, თვით დისციპლინური კომიტეტის წინააღმდეგ გამოვედით სასამართლოში. ანუ გათავისუფლებული პედაგოგი ყავდა ხაშურიდან და იქ უკვე დისციპლინური კომიტეტის წევრმა პედაგოგებმა კარგად გაათვითნობიერეს სასამართლო პროცესზე თავიანთი დარღვევები და იმედი გვაქვს აღარ გაიმეორებენ. სმენელი გველოდება, მოგესალმებით. გამარჯობა.
გამარჯობა. გისმენთ? მადლობა საინტერესო და საჭირო რო თემატიკა. მადლობა, თქვენ რო გისმენთ? და ქალბატონთან მაქვს შეკითხვა, რამდენად სამართლიანია, როდესაც სკოლის პედაგოგს შემე ახონათ ესევე ასეთი რამ შემთხვა. იყო დაახლოებით 65 წლის და ძალიან წარმატებული პედაგოგი, საკმაოდ ცნობილი პუბლიცისტი, მუშაობდა საპატრიარქოსთან დაქვემდებარებულ სკოლაში და გაუშვეს ამ მოტივით. Ну, ეს არც უთხრეს ცალსახად, მაგრამ ეს იგულისხმებოდა რაღაც მოუნდეს, რომ ეს სახსრები აწუხებდა და დადიოდა შენელებული მოძრაობით, კოჭლობით არა, შენელებული მოძრაობით. და ну, აი ამ მოტივით ძალიან უხეშად რაც კენ, ну, ამ ხოლმე რა უთხა, გიჩვილებთ, რაც კიდე ისქენი, აი ესე ცალსახად. ამასთანავე მადლიერი მშობლები ყავდა, ძალიან წარმატებული მასწავლებელი იყო და მადლიერი მოსწავლეები. აი ეს მოტივი რამდენად ეს არის, ну, ფიზიკური ნაკლად მიიჩნია შენელებული მოძრაობა და ამ მოტივით თუ შეიძლება გაშვება პედაგოგის, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ არისთვის თხოვოთ ჩვენს სტუმარ იურისტს. დიახ, მე გავცემ შეკითხვებს პასუხს, ანუ ჯერ დავიწყე პლან 5-დან, რომ დარეკავოთ. ანუ დიახ, აუცილებლად. ანუ რა თქმა უნდა, მას შეუძლია მემართოს ქავატონელას, ჩვენ თავმჯდომარეს, მე ჩემ ნომერსაც გამოვაცხადებ, იმიტომ რომ სავარაუდო კან დარღვევის ფაქტი გამოიკვეთა, მაინც თუმცა უფრო დეტალურად შესწავლა არის საჭირო. 555613613 ამ ბატონს აგრეთვე ნებისმიერ სხვა პედაგოგს შეუძლია დამირეკოს და გავარკვევ მაგ საკითხს. 555613613 მეგობრებო. ხო, ეს ინდივიდუალურ პრობლემებს რაც ეხება, ხო, ესეთერი ნამდვილად არ ეყოფა. არ ეყოფა მომავალში. არა, ჯობია რომ დაგვიკავშირდნენ მასწავლებლები. ელექტრონულად შევსებას რაც ეხება დასწრების. ჩვენ ჯერ კიდევ შარშა მქონდა სიტუაცია, რომ არა მარტო წასვლა მოსვლა უნდა დაფიქსირებიათ მასალებს, უარესი სიტუაცია იყო, რომ ვალდებულები იყვნენ მასწავლებლები თილიდან საღამომდე ყოფილიყვნენ სკოლაში. ანუ 40 საათი კვირაში, ხო? მაშინ, როდესაც მინისტრის ბრძანებაში ძალიან გასაგებად წერია, რომ მხოლოდ საგაკვეთილო საათების დროს უნდა იმყოფებოდეს, მაგალითად 5 საგაკვეთილო საათი თუ აქვს პედაგოგს, მხოლოდ ეს 5 საგაკვეთილო საათი უნდა იმყოფებოდეს და არავითარ შემთხვევაში დილიდან საღამომდე. ჩვენი ჩარევით, ჩვენი ინიციატივებით ეს პრობლემა დიდწილად მოგვარდა. ყოველ შემთხვევაში მე აღამსმენია წელს ასეთი პრობლემა რომ არსებობდა, ეს პირდაპირ შინაგანაწესებში ეწერა. და ეს პრობლემა აღმოიფხვრა. რაც შეეხება ახალი ინფორმაციას, რაც ახლა მივიღეთ, ამაზე შევიფიქრებ და შევისწავლეთ და ვიმუშავეთ. ახლა რაც შეეხება ქალბატონის გათავისუფლებას საჯარო სკოლიდან. რა თქმა უნდა, ასაკი არ შეიძლება გახდეს პირ სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი ერთნიშნულოვნად. რაც შეეხება ჯანმრთელობის მდგომარეობას, თუ ეს ხელს არ უშლის პიროვნებას ჩაატაროს გაკვეთილი სრულყოფილად, არც ეს არ შეიძლება გახდეს გათავისუფლების საფუძველი. ნებისმიერ პედაგოგს შეუძლია მოგმართოს ჩვენ, ჩვენი მისამართსაც გამოვაცხადებ. ქალაქი თბილისი, ჟვანიას მოედანი, არშბას ქუჩა ნომერი 5. ამ ქალბატონსაც შეუძლია მოგზანდეს ჩვენ სოფელში, მე პირადად შევხვდები მას, ასე ვაკეთებთ ყოველდღიურად, შევისწავლე მის საქმეს, თუ უკანონოდ არის გათავისუფლებული და აგრეთვე ვადა არ არის გასული გასაჩივრების, იმიტომ რომ ხანდაზმულობის ვადები არსებობს, არ ვიცით როდის გათავისუფ და ჩვენ მას რა თქმა უნდა დავეხმარებით. და ამკითხეთ მოდი შეხედოთ. არა, ესე იგი დილიდან საღამომდე თქვენც მუშაობთ. და მე ჩაოლებრივი დასაქმებული ვარ, ნებისმიერი დასაქმებული საქართველოსში უნდა იმყოფებოდეს მაქსიმუმ 40 სამუშაო საათი კვირის განმავლობაში სამსახურში, მაგრამ პედაგოგს აქვს განსაკუთრებული პრივილეგია შეღავათი მინისტრის ბრძანებაშია, რომ მხოლოდ საგაკვეთილო საათების დროს უნდა იმყოფებოდეს. ანუ მაგალითად დილას 9-ზე მოვიდეს და წავიდეს 5-დან 6 საათზე, ასეთი ვალდებულება მასაც ვერ დაეკისრება. არა, და ხანდახან თხოვენ. დამატებითი, კი ბატონო, დამატებითი საქმიანობა მას შეუძლია შეასრულოს სახში, ანუ შემდეგი დღის დაგეგმვა და სხვა და სხვა. არის კიდევ ერთი დარღვევა, ჩამსულ ახლახან შეისწავლა და მიუმართეთ დირექტორსაც. მაგალითად დირექტორი აიძულებს პედაგოგებს მორიგეობას. და მოქმედი კანონმდებლობით მორიგეობა არის მანდატურის ფუნქცია, მანდატურის სამსახურის ხომიერ წარდგენილი პიროვნების კომპეტენცია. Ну, შესაბამისად, ესეც დარღვევა არის. ეს ყველაფერი თვითონ პედაგოგმა მართალი მძანეს თქვენ როცნობიერება უნდა იყვნენ ისინი გაძიცნობიერება. დიახ, უნდა მოგმართონ. მე უფრო მინდა ისეთ აქტუალურ თემებს შევეხო, რაც ძალიან საგანგაშოა და სხვათა შორის ბოლო დღეებში ძალიან მნიშვნელოვანია.
მნიშვნელოვანი განხილვებით მიმდინარეობდა პედაგოგთა შრომის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. მე ვახსენე დარგობრივი შეთანხმება, ძალიან დიდი მადლიერებით ეს გადაწყვეტილება მიიღო განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ბატონმა ალექსანდრე ჯეჯელავამ, რომ გაეფორმებინა ჩვენს ორგანიზაციასთან და საერთაშორისო წარმომადგენლებმა ისტორიულ შეთანხმებად აღიარეს, ვინაიდან ჩვენი ორგანიზაცია 2008 წლიდან სხვადასხვა მეთოდებით იბრძოდა, რომ ასეთი ტიპის შეთანხმება გაფორმებულიყო სამინისტროსთან. ჩვენს ქვეყანაში განათლების სამინისტრო არის პირველი უწყება, რომელმაც პროფკავშირთან ასეთი ტიპის დოკუმენტი გააფორმა ურთიერთთანამშრომლობის, და ეს არ არის მხოლოდ დოკუმენტი და მხოლოდ გაწერილი იურიდიული ძალის მქონე ფორმალური რაიმე, არა, ვინაიდან მას შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ჩვენი მოლაპარაკებების შედეგი დაიდო პედაგოგებისათვის სასარგებლოდ. ეს არის მასწავლებლის დროებითი შრომის უნარობის ანაზღაურება სრული ხელფასიდან. მასწავლებლები 2010 წლიდან სრული ხელფასიდან ვერ იღებდნენ ბიულეტენის ანაზღაურებას და ჩვენ ძალიან ღრმად შევისწავლეთ ეს საკითხი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ჩახლართული იყო, იმიტომ რომ ორი ნორმატიული აქტი ერთმანეთთან წინააღმდეგობაში იყო და სკოლებში ორმაგი სტანდარტიც დამკვიდრდა, ანუ ბუნდოვანება იყო გარკვეული. ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე ბატონი ალექსანდრე ჯეჯელავას გადაწყვეტილებით ნორმატიულ აქტებში შევიდა ცვლილებები და მიმდინარე წლის ივნისიდან უკვე მასწავლებლების სრული ხელფასიდან დანამატების ჩათვლით იღებენ ბიულეტინის ანაზღაურებას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილება განხორციელდა მასწავლებლებთან დაკავშირებით, ნუ ხედავთ ზარები ცადასტურებს და უფრო მეტი საქმე გვაქვს ჩვენ პროფკავშირში, კი ბატონო, უფრო მეტი განცხადება შემოდის სხვადასხვა ტიპის დარგოებთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ჩვენთვის განსაკუთრებით საგანგაშო რჩება პედაგოგის შრომის ანაზღაურების პრობლემა. და რატომ? ბატონმა ალექსანდრე ჯეჯელავამ მრავალი პედაგოგთა სასიკეთო გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა მიუხედავად ჩვენ იმის და მიღრმა პატივისცემისა, ჩვენ მის მიდგომას არ ვეთანხმებით მასწავლებლის შრომის ანაზღაურების დასთან დაკავშირებით, რაც დამოკიდებული არის ამ ეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ სტატუსის შესაბამის დანამატებზე. არ წინააღმდეგი ვართ ამის, ვინაიდან დღეს საქართველოში საშუალო ხელფასი არის 1070 ლარი, ხოლო საბიუჯეტო დაწესებულებებში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი არის 1250 ლარი. მასწავლებლის საშუალო ხელფასი 480 ლარია. როგორც ხედავთ, ბევრად ჩამორჩება ქვეყანაში არსებულ და საჯარო სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფას. გამომდინარე იქიდან, რომ ვათვიცნობიერებთ ქვეყნის ეკონომიურ მდგომარეობას, რეალურ შესაძლებლობებს, ასევე კარგად გვაქვს, ღრმად გვაქვს გაანალიზებული რამდენად პრობლემაა პედაგოგთა რაოდენობა, ბაც იმასთან დაკავშირებით, რომ სწრაფად მოხდეს ხელფასების ზრდა, ეს პრობლემა კარგად გვაქვს შესწავლილი. ჩვენ ყოველთვის საკითხს ვაყენებთ იმგვარად, რომელიც შესრულებადია და შესაძლებელია შესრულდეს სახელმწიფოს მხრიდან. აქედან გამომდინარე მოვითხოვეთ, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა შეიმუშაოს 3-4 წლიანი პროგრამა პედაგოგთა საბაზო ხელფასის ეტაპობრივი ზრდის შესახებ, დიახ, რომლის მიხედვით თვითაც საბაზო ხელფასი 405 ლარი სავალდებულოა გახდეს მინიმუმ 700 ლარი მაინც, აი ამ უახლოეს 60 წელიწადში საბაზო ხელფასი, დიახ. შემდეგ უკვე პარალელურად ამისა უნდა გავრცელდეს სტატუსის შესაბამისი დანამატები და აი ეს მოგცემს უკვე შედეგს იმისა, რომ მასწავლებლის საშუალო ხელფასი გაუთანაბრდება, კი ბატონო, გაუთანაბრდება ქვეყანაში არსებულ საშუალო ხელფასსაც და საჯარო სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფასსაც. დიახ, ამ დროს განვითარებულ ქვეყნებში არის კვლევა, რომლის მიხედვითაც პედაგოგის საშუალო ხელფასი არათუ თანაბარია ქვეყანაში არსებული საშუალო ხელფასის, არამედ უსწრებს კიდევაც მასწავლებლის საშუალო ხელფასი. და ორადორი ქვეყანაა OECD-ის ქვეყნებში გამოკვეთილი, ეს არის სლოვაკია და პოლონეთი, სადაც $300 ნაკლებია მასწავლებლის საშუალო ხელფასი.
ქვეყანაში არსებულ საშუალო ხელფასზე. Და ნუ ჩვენს ქვეყანაში ამ შემთხვევაში სავალალო მდგომარეობა. Მე ერთ მაგალითს მოვიყვან კიდე. საჯარო სკოლებში დასაქმებული პედაგოგების საშუალო ასაკი 51 წელია. დღეს პრაქტიკოსი მასწავლებლები არიან 40,000-ზე მეტი საჯარო სისტემაში, საჯარო სკოლებში და ვერ დავეთანხმები ექსპერტების იმ მოსაზრებას, რომ პრაქტიკოსი მასწავლებლების კვალიფიკაცია დაბალია, ვინაიდან ასაკიდან გამომდინარე ჩვენ ყავს პედაგოგები, რომლებსაც სკოლაში მუშაობის 30-35 წლიანი სტაჟი აქვთ და ისინი კვალიფიციურები არიან, მაგრამ ასაკიდან გამომდინარე, ვინაიდან მასწავლებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემა ითვალისწინებს 3-4 წლიან პროცედურებს მასწავლებლის მხრიდან განსახორციელებელ სავალდებულო აქტივობებს, ასეთ ასაკოვან მასწავლებლებს მოტივაცია არ აქვთ იმისი, რომ ჩააბარონ საგნობრივი გამოცდა და იზრუნონ წლების განმავლობაში საფეხურიდან საფეხურზე გადასვლისათვის. და რა დააშავეს ამ ადამიანებმა ბუნებრივი კითხვა, რატომ უნდა იყვნენ 4-5 ლარს საბაზო ხელფასზე? გეთანხმებით. მსმენელი გაითიშა, ჩვენ ფაქტიურად დაგვრჩა დაახლოებით 5 წუთი, ალბათ 5 წუთი. არა და სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს, ჩვენ ვიცით, რომ პროფკავშირი მუშაობს ასე პედაგოგთა პროფესიული განვითარების მიმართულებით, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, თუმცა ჩვენ მომავალში აუცილებლად შევხვდებით და ვისაუბრებთ აი ამ პროექტებზეც აუცილებლად. ჩვენ დავაფუძნეთ დარჩენილი დრო, დიახ, ვის 2014-ში დავაფუძნეთ საგანმანათლებლო სისტემაში დასაქმებულთა პროფესიული განვითარების ცენტრი, სადაც მაღალკვალიფიციური ტრენერები მოღვაწეობენ და განათლების ექსპერტები, და აი მიმდინარე წელს ამ ცენტრმა 20,000-ზე მეტი მასწავლებელი გადაამზადა საგნობრივი და სხვა პროფესიული უნარჩვევების ტრენინგებში. რაც შეეხება ამჟამად ერთ-ერთი მსმენელმა ფათეშურის ამასთან დაგვირეკა და ცოტა ხინჯა და ესე იგი ჩამოვიდა ექსპერტთა ჯგუფიო, ნუ ძალიან კარგი პედაგოგები და რატო არ საუბრობთ ამაზე? ალბათ დანიელ პედაგოგებზე საუბარი. ახლა ბატონო უჩასაც კითხავ. ერთ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ერთ წუთში ჩავეტარე. და მე ახალგაზრდა დედების უფლებებზე რამდენიმე სიტყვა. ხო, აიმდენი მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ გულიც კი წყდება. დეკრეტულ შეებულებასთან დაკავშირებით კი ბატონო. რაც შეეხება დანიელ კოლეგებს, ხა ჩვენ ვიცით, რომ დანიაში ძალიან მაღალი დონის არის ზოგად საგანმანათლებლო სისტემა და ასევე ძალიან მაღალი დონის საჯარო სკოლები არის, სახელმწიფო სკოლები. დანიის უმაღლესი საფეხურის მასწავლებელთა პროფკავშირმა დაიწყო ჩვენთან პარტნიორობით მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. ეს არის განათლების პოლიტიკის ადვოკატირების შესაძლებლობები და სკოლის დემოკრატიული მართვის მექანიზმები, კულტურა. ხო, კი ბატონო, და ერთი არ შემიძლია არ აღნიშნო განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით. ეხლა ჩვენი ცენტრი ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ეს არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარება სწავლების ხარისხის გაუმჯობესებისათვის და პროექტი ხორციელდება მცირე კონტინგენტიან სკოლებში დასაქმებული მასწავლებლებისათვის სასწავლო პროცესის დაგეგმა, მართვა და შეფასება. და ამ პროექტის ფარგლებში მასწავლებლები მიიღებენ კრედიტ ნახევარს აი ამ პროექტის წარმატებით განხორციელების შემდეგ. დარჩენილი 2 წუთი დავოცოთ ბატონო ჩეს გნებავთ ამ შეკითხვასაც. დიახ, მაგას ვთქვათ მოკლედ და შემდეგ პასუხს. ანუ ქალბატონმა მაია მახსენა, რომ ჩვენ ინიციატივებს ვაყენებთ ხოლმე, ანალიზს უტარებთ სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებს და ასეთი ანალიზის შედეგად ჩვენ გამოვავლენთ ხოლმე გარკვეულ ხარვეზეს და შემდეგ უკვე ვიწყებთ მუშაობას მის გამოსასწორებლად. და ბოლოს ასეთი ერთ-ერთი წარმატებული ქმედება იყო ბიულეტინთან დაკავშირებით. ანუ უფრო გასაგები რომ იყოს, ჯერ იმას ვიტყვი, რომ მასწავლებლის ხელფასი შედგება თანამდებობრივი სარგოსგან და დანამატებისგან. ეს დანამატები არის ხელფასის თითქმის ნახევარი მასწავლებლის შემთხვევაში. ეს არის სადამრიგებლო დანამატი, განათლების ცენზის დანამატი, კლას კომპლექტის დანამატი და ასე შემდეგ. ანუ თითქმის 50%-ია ხელფასის. და ბიულეტინის გამოანგარიშების დროს, ანუ ანაზღაურებადია ხო ბიულეტინი? ითვლებოდა მხოლოდ თანამდებობრივი სარგო, ანუ ხელფასის ნახევარი და საბოლოო ჯამში პედაგოგები განიცდიდნენ არის
ასეულობით ლარის ოდენობით. Არა და ჯანმრთელობის პრობლემების დროს მოგეხსენებათ, თანხა ყოველთვის ყველაზე მეტად ჭირდება ადამიანს. ჩვენ ინიციატივების და თანამშრომლობის შედეგად სამ სამინისტროსთან ბატონმა ალექსანდრე ჯეჯელავამ გაიზიარა ჩვენი ინიციატივა აბსოლუტურად აქვე თანხმა და შევიდა ცვლილებები შესაბამისი ამჯერად უკვე ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებაში და ამჯერად უკვე პედაგოგების ბიულეტინი გამოანგარიშდება მთლიანი ხელფასიდან თანამდებობრივი სარგოსგან და დანამატებისგან. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ერთის მხრივ და მეორე მხრივ ადასტურებს რომ ამთანაც სწორი არის ურთიერთთანამშრომლობის კონსტრუქციული დიალოგის. მაგრამ პრობლემად რჩება დეკრეტული შეგულება და ეს მინდა რომ მოვასწროთ და აუცილებლად ანუ ითავოთ ეს მინისტრის ბრძანებაში გაწერილია რომ პედაგოგი თუ პედაგოგის დეკრეტული შეგულება დაემთხვა ანაზღაურებადი შეგულების პერიოდს ერთი ცუნამი ეცეს და მეორეც ანუ 1000 ლარის და ანაზღაურებადი შეგულებაც. თუმცა ცოტა ბუნდოვნად კი წერია ეს დებულება და აქამდე სწორად ხდებოდა მიცემა მასწავლებლებისთვის, მაგრამ ამჯერად უკვე დაფიქსირდა შემთხვევა ერთ-ერთ სკოლაში, რომ პედაგოგს არ მისცეს ანაზღაურებადი შეგულება, რაც არის მისი უფლებების დარღვევა. ვინაიდან იმყოფებოდა დეკრეტში? დიახ, დეკრეტულ შეგულებაში იმყოფებოდა იმ პერიოდში, როცა მოუწია ანაზღაურებადი შეგულებას და მხოლოდ პედაგოგს აქვს ეს პრივილეგია შეღავათი, რომ მას ორივე მიეცეს ანაზღაურებადი შეგულებას და დეკრეტული შეგულების თანხაც 1000 ლარის, თუმცა ამ პედაგოგის შემთხვევაში ეს უფლება დაირღვა და ჩვენ რა თქმა უნდა არ გვსურს რომ ეს პრაქტიკა გაგრძელდეს და გავრცელდეს სხვა სკოლებში, ამიტომაც ჩვენ ვამზადებთ ამ მხრივ ინიციატივას და ვიმუშავებთ რომ ეს პრობლემაც აღმოიფხვრას. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და მე მგონი მომავალში აუცილებლად შევხვდებით ქალბატონ მაია ჩვენს პედაგოგებთან ერთად. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ამ საკითხებით და განსაკუთრებით პროფკავშირის საქმიანობით. ხო, აი მინდა შევახსენო ჩვენს რადიოს მსმენელებს, დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი მაია კობახიძე და ამავე ორგანიზაციის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი უჩა ბაკურაძე. მადლობას მოგახსენებთ ზარებისთვის, ყურადღებისთვის და ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად. ისევ განათლების საკითხებზე.